ამ წუთებში სააპელაციო სასამართლოში მოსამართლეები ივანიშვილის საქმესთან დაკავშირებით განაჩენის გამოსატანად არიან გასულები. ივანიშვილის ადვოკატებმა სამი შუამდგომლობა დააყენეს, თუმცა მოსამართლემ არც ერთი არ დააკმაყოფილა. ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში ჩვენს კორესპონდენტ თამთა გვანცა პაპავაძეს ვრთავთ. გვანცა, რა ეტაპზეა პროცესი? დიახოკა, 5 საათია სააპელაციო სასამართლოში ბიძინა ივანიშვილის სარჩელზე 126 მილიონიან ჯარიმაზე საქმის განხილვა მიმდინარეობს. სწორედ ამ წუთებში მოსამართლეები შესულები არიან, რათა საბოლოო გადაწყვეტილება გამოიტანონ. როგორც მოგეხსენებათ, დღეს სასამართლო გლობალ ტივის ბიზნეს გეგმის ექსპერტიზის შედეგებს განიხილავდა. ამ შედეგების გაცნობა შეეძლო ორივე მხარეს და სწორედ ამის საფუძველზე ბიძინა ივანიშვილის ადვოკატებმა დააყენეს სამი შუამდგომლობა, კერძოდ ექსპერტების ავტორების გამოძახების, ასევე გლობალ ტივის ფინანსისტის გიგა ლებანიძის დაკითხვის მოწმის სტატუსით და ასევე კონტროლის პალატის საბოლოო დასკვნის მტკიცებულებების სიიდან ამოღების. თუმცა ვინაიდან და რადგანაც კონტროლის პალატის დასკვნაში ასახული ციფრები და ექსპერტიზის პასუხები ერთმანეთს არ დაემთხვა, თუმცა მოსამართლეებმა არ დააკმაყოფილეს შუამდგომლობები და სწორედ ამის საფუძველზე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელმა დატოვა უკვე სხდომის დარბაზი. თუ მოხდება უარყოფითი გადაწყვეტილების მიღება, სავარაუდოა, არ ვიცი ჩვენ რა მოყვება ამას, მაგრამ კარგად არაისახება, პოზიტიურად არაისახება იმაზე, რომ ადამიანებმა თბილის გარეთ ნახონ ალტერნატიული ინფორმაცია, მიიღონ სხვადასხვა საინფორმაციო საშუალებების მიერ ნაწარმოები პროდუქტი. დღევანდელ სხდომას ესწრებიან ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტები, ამერიკის საელჩოს წარმომადგენლები და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენლები. თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებენ მოსამართლეები, ამის შესახებ რამდენიმე წუთში გახდება ცნობილი. მადლობა გვანცა სააპელაციო სასამართლოდან პირდაპირ ეთერში გვანცა პაპავაძე საუბრობს.